კრიტიკული მონაკვეთი იყო სოფელ შრომამდე მოსასვლელი გზა. მთლიანად იყო გასაწმენდი, მთლიანად იყო მოწყვეტილი სოფელი, ეს სოფელი და რამდენიმე მიმდებარე სოფელი ოზურგეთს, ქალაქს. და ღამის განმავლობაში დილამდე მაშველებმა ძალიან აქტიურად იმუშავეს და მთლიანად გაიწმინდა გზის ეს მონაკვეთი, შესაბამისად კომუნიკაცია არის აღდგენილი. მისა გზის არარსებობის გამო აქ ელექტროენერგიის მიწოდებაც არის ჯერ კიდევ შეწყვეტილი და გზის გაწმენდა იძლევა იმის საშუალებას, რომ უახლოეს საათებში ელექტროენერგიის მიწოდებაც აღდგეს მაქსიმალურად, სადაც ამის საჭიროება იქნება, უზრუნველყოფთ მოსახლეობას სურსათით, მედიკამენტებით. ძალიან აქტიურად მუშაობს სასწრაფო დახმარების ბრიგადები. აქ ადგილობრივები, როგორც ამბობენ, 1972 წელს იყო ბოლოს ამ მასშტაბის თითოვლობა რეგიონში, შესაბამისად თავადაც შეგიძლიათ განსაჯოთ თუ რამდენად დიდია სტიქიის მასშტაბი. სირთულეები რჩება, პრობლემები რჩება, მაგრამ სრული მობილიზაციით განაგრძობენ უწყებები მუშაობას.